ლიც ნამდვილად ტურის ჰაილაითად შეგვიძლია ჩავთვალოთ. გეგა დიასამიძე შესანიშნავად მოქმედებს მოედნის ცენტრში. ალა ზინედინ ზიდანი ეს მატჩის რეპორტაჟის დროსაც აღნიშნეთ. წინვალეთ იმოქმედა მოედნის ცენტრში ლოკომოტივის მიათე ნომერმა. კიტეიშვილი და პაპუნაშვილი მოსკვიტა მოვლენებს და გააგრძელა თავისი გუნდის შეტევა. კიტეიშვილი დიასამიძე შეუძლია მას ერთ-ერთზე მეტოქის მოწყობა მოატყუა კიდევაც და დათმა დიასამიძის ფრინვალე დარტყმული ბურთი. გადაცემა არ არის აქ ამას გარე და 3-0 დიასამიძე. ინუა გახლავთ მთავარი მსაჯი. დღევანდელი შეხვედრის დიასამიძე კარგია. საკუთარ ნახევარზე ახლობდა ძალიან კარგად ითამაშა, უნდა გაიტანოს კიდევ ერთი მოწყობა და საბოლოო ჯამი. ბატანილი გოლის ავტორი. დინამოს უკვე ძალიან საჯარიმოში და 2-2. დიასამიძე გატანილი გოლის ავტორი. დიასამიძე ძალიან კარგი გადაცემა. სიხარულზე მიუს როგორც ერთ-ერთზე შეიძლება დათმა და ამის ფრინვალე გადაწყვეტილება. Yeah, summit nolly, summit. ხიბათობა მოდე დარტყმა არის